აჭარის უმაღლეს საარჩევნო კომისიას ახალი ლოგო ექნება. გადაწყვეტილება დღეს უმაღლესი საარჩევნო კომისიის ხდომაზე იქნა მიღებული. უსკოს წევრებმა არჩევანი ფირუზისფერ ყუთის ფორმის ლოგოზე შეაჩერეს. უსკოს თავმჯდომარის განმარტებით ახალი ლოგო დიზაინის თანამედროვე სტანდარტების გათვალისწინებითაა შექმნილი. ვიზუალი გამოსაყენებლად მოქნილი, ადვილად აღქმადი და დასამახსოვრებელია. ლოგოს დიზაინის შეცვლა უსკოს ცნობადობის ამაღლებას ითვალისწინებს. დღევანდელი გადაწყვეტილებით ძალადაკარგულად გამოცხადდა უსკოს 2006 წლის დადგენილება ლოგოს დამტკიცების შესახებ. ახალი ლოგოს დიზაინის შემუშავებაში 600 ლარი დაიხარჯა. კომისიის დღევანდელ ხდომაზე უმაღლეს საარჩევნო კომისიის მიერ დამტკიცებული იქნა ახალი ლოგო, რაც განპირობებული იყო იმ გარემოებით, რომ ძველი ლოგო არ პასუხობდა იმ სტანდარტებს, რაც წარმოქმნილია ზოგადად საარჩევნო ადმინისტრაციების ლოგოსადმი და საკმაოდ მოძველებული იყო. ლოგო უფრო აპარტიული რაღაც ენაინ ასოციაციებს იწვევს რა, რაღაც ნეიტრალურს და შვიდი რაღაც ისეთი ემოცია აქვს და იქიდან გამომდინარე ხელმძღვანელი ის ფერი უფრო მომეწონა, შესაბამისად იმ ფერს დაუჭირე მხარი.